საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონის სკოლამდელებთან მიმართებაში და მოვისმინეთ ქალაქის მერიას რა მსაობა აქვს ამ კანონთან მიმართებაში, როგორ ემზადება ამ კანონის შესახვედრად. მეორე საკითხი გახლდათ სოციალური სამსახურის ხელმძღვანელის მოსმენა დამატებით ახალ პროგრამებთან მიმართებაში, რომელიც 2017 წლის იანვრიდან უნდა დაფინანსდეს. და მესამე ჩემი ანგარიშის მოსმენა გახლავთ, ეს ძირითადად ეხება იმ სამუშაოს, რაც სოციალურ საკითხთა კომისიამ გასწია 2016 წლის განმავლობაში. სოციალურ საკითხთა კომისიამ წარმოადგინეთ 7 ახალი პროექტი, 7 პროექტიდან გათვალისწინებული იქნა 3 და 4 პროექტზე არის შეჯერება, რომ 1 აპრილამდე იქნება ამ თემების კიდევ ერთობლივი გავლა.